Կամարջովը Սամցխե-Ջավախեթից կարիճես եթերշիա գդացեմ քուիրիս աքցենտի մեմիսից անխոնի թեմույնը սարի ձևար սաուրով Սամցխե-Ջավախեթի կոռուպցիայի ստույս նասամարտլեու պիրեվիս սախնցիպա շեսխիդովի շեսախեբ ռազեկուլեված սարտաշորսո գամջիրոլովա საქართველოს გამოაქვეყნა ამ თემაზე სასაუბრო ჩვენთან იმყოფება საქართველოს გამჭირვალობა საქართველოს კოორდინატორი სამცხე-ჯავახეთში თამუნა უჩიძე მოგესალმებით თამუნა მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დარღვევისა და ბიუჯეტის თანხების მითვისებისთვის გასამართლებულმა 4-მა პირმა ჩამოთვლის ახალებს ნოდარ ბალახაშვილმა, თამას პეტაშვილმა, დავით ჩაჩანიძემ, გურამ ფარცხალაშვილმა 2014-2021 წლებში 80 სახელმწიფო შეწყვეტიდან 7 მილიონზე მეტი ლარის ოდენობის ტენდერები მოიგეს. ეს ის პირები არიან, რომელთა სახელი გადააგვარებით თქვენს კვლევაში მოხდნენ. მაინტერესებს რა როგორი იყო ის სქემა, რა სქემითაც ეს ადამიანები იმარჯვებდნენ ამ ტენდერებში და საკმაოდ გრძელი პერიოდზე და დროის პერიოდზეა საუბარი და ძალიან საკმაოდ მოცულობით თანხებზე. Да, да, вот сказал бы. А, დიდი მადლობა, რომ ამ თემით დაინტერესდით. ალბათ კონკრეტული სქემის დეტალებზე საუბარი გამიჭირდება, მაგრამ ცალსახა რომ ადამიანები, რომელთა გამამტყუნებელი განაჩენი კანონიერ ძალაშია შესული, მათ შორის ორთან საპროცესო გარიგება იქნა თავიდანვე გაფორმებული. ეს არის ნოდარ ბალახაშვილი და დავით ჩაჩანიძე, ორის შემთხვევაში კი არსებითი განხილვა იყო სასამართლო დარბაზებში გურამ ფარცახაშვილთან და თამას პეტაშვილთან. ეს ადამიანები კვლავ იგებენ მილიონიან ტენდერებს ჩვენთან რეგიონში. 4-ვე მათგანის შემთხვევაში ახალციხეში მოხდა ეს კონკრეტული გახმაურებული ფაქტები და 4-ვე მათგანის შემთხვევა უკავშირდება სახელმწიფო შესყიდვებს. მთელი ამბავი ის არის მიუხედავად იმის რომ აი მაგალითად გურამ ფარცახაშვილი რომელიც პასუხისგებაში მისცეს 2014 წელს მას წყვეტა ჰქონდა მხოლოდ იმ პერიოდში რეალურად როდესაც სახელმწიფო შესყიდვებთან კავშირში უგულისხმობ მხოლოდ იმ პერიოდში როდესაც ის იყო იჯდა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ანუ როდესაც იმყოფებოდა პატიმრობაში მიუხედავად იმისა რომ ის მისცეს პასუხისგებაში ანუ ჩვეულებრივად ესე ვთქვათ აგრძელებდა მისი კომპანია სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობას თამას პეტაშვილი მაგალითად შეფესე მესხეთ ავტოგზას დირექტორი პასუხისგებაში მიცემინდა პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ გამოტანილი გამამტყუნებელი განაჩენიდან მესამე ინსტანციის სასამართლომდე რეალურად არ შეუჩერებია ამ კომპანიას საქმიანობა და ჩვეულებრივ აგრძელებდა ისევ ტენდერებში მონაწილეობას და აფორმებდა ხელშეკრულებებს 3 მილიონ ლარზე მეტი აქვს ამ კომპანიას მიღებული ამ კონკრეტულ პერიოდში. დიახ, ამიტომ რეალურად ეს არის ამბები, როდესაც გვაქვს სახეზე დანაშაული მათი მხრიდან, თუმცა დღესაც ამ წუთშიც ყველა მათგანი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, არის აქტიური სახელმწიფო შესყიდვებში. ხომ არ მიუთითებს ეს ყველაფერი იმაზე, რომ თქვა ამ ადამიანებს ვინმე მფარველობდა, ან კონკრეტული პიროვნება, ან რომელიმე თანამდებობის პირი, ან თვითონ რომელიმე სახელმწიფო უწყება, რაიმე ეჭვს თუ ბადებს ეს ფაქტები, რაზეც ჩვენ საუბრობთ. დიახ, როდესაც ვსაუბრობთ, რომ რაღაცნაირად შესაძლოა იყოს აქ რაღაცა გარკვეული კორუფციული სქემა, ამ შემთხვევაში შეიძლება მოვიაზროთ, რომ ვიღაცა კონკრეტული მფარველობდეს ამ ადამიანებს, ან ვიღაცა კონკრეტული ადამიანის გავლენა ეხმარებოდეთ სახელმწიფო შესყიდვებში. რომელიმე კონკრეტულ ადამიანთან ამის, ესე ვთქვათ, გამორჩევა გამიჭირდება, თუმცა ერთი ბმა, რაც ცალსახა, ეს არის ნოდარ ბალახაშვილის და ზაზა მელიქიძის. ზაზა მელიქიძე არის ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი, ნოდარ ბალახაშვილი კი არის ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის ყოფილი მრჩეველი ინფრასტრუქტურის საკითხებში და ამავე მერი ზაზა მელიქიძის გამგეობაში, ის როდესაც გამგეობა ცალკე არსებობდა და ახალციხის ქალაქ ახალციხის მერია ცალკე იყო ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი. როგორც კი ნოდარ ბალახაშვილმა იძულებული გახდა დაეტოვებინა თანამდებობა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში, მაშინვე მან დაიწყო სახელმწიფო შესყიდვების გაფორმება ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიასთან, ანუ იმ კონკრეტულ უწყებასთან, სადაც თანამდებობა ეკავა სულ რაღაცა რამდენიმე
თვის წინ. უფრო მეტიც მე მახსოვს, როდესაც ნოდარ ბალახაშვილი პასუხისგებაში მისცეს და უკვე გამამტყუნებელი განაჩენი იყო დამდგარი. ამ დროს მე სამხრეთის კარიბჭეში ვმუშაობდი და როდესაც ეს ამბავი გახმაურდა, ჯერ ისევ პოზიცია ეკავა ნოდარ ბალახაშვილს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში და შესაძლოა მოიძებნოს კიდეც სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე. მე მახსოვს, რომ ამ პერიოდში ნოდარ ბალახაშვილი დიახ გამოვიდა საკრებულოს ხდომაზე და რაღაცა გარკვეული საკითხი წარმოადგინა, ნუ თავის კომპეტენციის ფარგლებში იმ პოზიციიდან გამომდინარე, რაც მაშინ მერიაში ეკავა და როდესაც ეს დაწერა სამხრეთის კარიბჭემ, ნუ მაშინ უკვე ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში გვითხრეს, რომ 2018 წლის თებერვლიდან ნუ რაღაცა მას ეს პოზიცია აღარ ეკავა. მე მგონი შეიძლება ეს როარ დაწერილიყო ეს ამბავი ბალახაშვილს ჩვეულებრივ საჯარო უწყებაში მაღალ თანამდებობაზე საქმიანობა გაიგრძელებინა. ეს კომპანიები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ამ პირების მფლობელობაში არსებული, ხშირ შემთხვევაში უკვე უკონკურენტოდ იგებდნენ ამ ტენდერებს და იმ შემთხვევაში, როდესაც კონკურენტი ყავდათ, ისინი ეს კონკურენტები დისკვალიფიცირებულები იყვნენ ამ ტენდერებიდან. თუ იკვეთება რაიმე თქვათ იმ კომპანიების ხრიდან, თუ იყო რაიმე საჩივრის დაწერის მცდელობა, ან რამდენად სამართლიანად ხდებოდა აი? როდესაც დიახ, გასაგებია თქვენი შეკითხვა, როდესაც უკონკურენტოდ იგებს ნებისმიერი კომპანია სახელმწიფო შესყიდვებს და მით უმეტეს თუ ეს კომპანია არის სამშენებლო სფეროში, ხაშე ბოდიში ფასის კლებაც კი არ ხდებოდა ამ ტენდერების მოგების დროს. დიახ, მადლობა. როდესაც არის უკონკურენტოდ კომპანია გამარჯვებული ნებისმიერ ესე ვთქვათ შემსყიდველის მიერ გამოცხადებულ ტენდერში და ეს ეხება განსაკუთრებით სამშენებლო საქმიანობას, გზების დაგებას, ან არ ვიცი რაღაცა კონკრეტული საშენებას და ამ დროს მხოლოდ ერთი კომპანია მონაწილეობს შესყიდვაში, ძალიან ბევრ შეკითხვას აჩენს, იმიტომ რომ რეალურად ბაზარზე ხო დღეს ძალიან ბევრი სამშენებლო კომპანია არსებობს და ოპერირებს და მუშაობს, ხომ? ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული საჭიროება, ხო? რაღაცა ისეთი მიმართულების საქმიანობა, რომ რაღაცა შვიათი იყოს, ხო, ამ მიმართულებით არსებული კომპანიები. ამ შემთხვევაში შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ შესაძლოა დაშვებებზე ვსაუბრობ, შესაძლოა თვითონ ეს კომპანია იყოს სხვა კომპანიებთან გარიგებაში და უთხრას, რომ აი ხო მიცის მან დაახლოებით, რომ აი ვინ შედის აქ ტენდერში, აი მოდით ამ ტენდერში მე შევალ და მე რო გამოცხადდება იქ თქვენ შედით. ან შესაძლოა ეს კონკრეტული კომპანია, ბევრი კომპანიები თქვა ადგილობრივ ბაზარზე, ნუ ჩვენს რეგიონში რა კომპანიებიც იგებენ, მათი უმრავლესობა ლესობა შეთანხმებით მუშაობს, ამისი თქმა გინდათ? ანუ ამისი ეჭვიჩინდება. დიახ, ანუ გადაჭრით ამის თქმა გამიჭირდება, მაგრამ ამისი, ესე ვთქვათ, ეჭვი და საფრთხე არსებობს და მეორე ამ მომენტია ის, რომ შესაძლოა უშუალოდ ამ შენებელ კომპანიასთან თვითონ შემსყიდველს, ანუ ის, ვინც ტენდერს აცხადებს, კონდეს რაღაცნაირი კონკრეტული გარიგება. ხო, აი ეს ეჭვები ჩნდება, როდესაც არის ერთი, ესე ვთქვათ, ერთი პირი კონკრეტულ შესყიდვაში და კიდევ ერთი შესაძლოა შემსყიდველმა ისე მოარგოს ტენდერი ერთ კონკრეტულ პირს, რომ აი როგორ გითხრათ, სამტენდერო დოკუმენტებით ჩვენნაირი პირებისთვის რთულად დასანახი და ამოსაცნობი იყოს სად ერგება ეს კონკრეტული შემსყიდველი იმ კონკრეტული კომპანიის პირობებს და მონაცემებს და ამ შემთხვევაში ალბათ ჩნდება შეკითხვა, რატომ არ უსაჩივრებს ამას ხო სხვა კომპანია? Ну, იმიტომ რომ მას უნდა რომ მომავალში კიდევ ბევრი ტენდერი მოიგოს, სხვა ტენდერი ამ კონკრეტულ შემსყიდველთან და უბრალოდ აქედან გამომდინარე თავი აღარ აიტკიოს, ხო? ამიტომ ძალიან ბევრი შეკითხვა ჩნდება ამ მიმართულებით და განსაკუთრებით ნოდარ ბალახაშვილთან მიმართებაში, იმიტომ რომ ნოდარ ბალახაშვილი ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში მოვიდა კერძო სექტორიდან, მას ამ დროისთვის ჰქონდა შეფესემ შენსერვისი 2012 და როდესაც გახდა ახალციხის მუნიციპალიტეტის უკაცრავად მაშინ გამგეობა იყო, გამგეობაში ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი, ეს თავისი კომპანია თავის სიძეს შვილის ქმარს გადაუფორმა. საინტერესოა ის, რომ 2015 წლის აპრილში, თუ თარიღი არ მეშლება, ორი ტენდერი მოიგო ნოდარ ბალახაშვილის კომპანიამ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში ისე, რომ კონკურენტი არ ყოლია და არც შესაბამისად ფასტაკლების, ასე ვთქვათ, საჭიროებაც რაღაცნაირად არ ყოფილა, ხო? და ამ პერიოდში ნოდარ ბალახაშვილი იყო სატენდერო კომისიის წევრი და იყო მიღებული ჩაბარე
მოხმარების კომისიაში და ის ინტერესთა შეუძლია ინტერესთა კონფლიქტის შესახებ არათუ დოკუმენტს ავსებს, არამედ წერს რომ ინტერესთა კონფლიქტი არ იმყოფება საკუთარ კომპანიასთან, რომელიც გადასცა ცოტახნით სიძეს და როდესაც დატოვა თანამდებობა, იმიტომ რომ ამ დროისთვის ის უკვე იყო მსჯავრდებული პირი ერთ-ერთ ტენდერში მის მიერ შედგენილი პროექტისთვის, ისევ უკან დაიბრუნა ეს კომპანია და გააგრძელა ტენდერების და პირდაპირი შესყიდვების მიღება ახალციხის ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიასთან და პირი, რომელსაც ახალციხის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ერთ-ერთ ტენდერში მის მიერ შესრულებული, უშუალოდ მის მიერ შესრულებული პროექტისთვის, საპროექტო სამუშაოებისთვის იქნა პასუხისგებაში მიცემული, დღეს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი, ვისანაც წლების განმავლობაში მუშაობდა ნოდარ ბალახაშვილი, პირდაპირ ხელშეკრულებებს უფორმებს იმისთვის, რომ კონკრეტული საპროექტო დოკუმენტები შეადგინოს. ბუნებრივია, აქ უკვე ჩნდება ძალიან ბევრი ის ნიშანი, როგორც უტენდერ უკონკურენტოდ მოგებულ ტენდერებში, ასევე პირდაპირ შესყიდვებშიც. როგორც ეს ერთ-ერთი ასე თქვა საეჭო გარემოება იყო ისიც, რომ ის შესრულებული სამუშაოები, რასაც ეს კომპანიები ასრულებდნენ, იყო დაბალი ხარისხის და ხშირ შემთხვევაში თქვა დაგებული ასფალტი იმაზე ვიწროს და მცირე ოდენობით აგებდნენ, ვიდრე საჭირო იყო და ხდებოდა ძალიან დიდი რაოდენობის თანხების მითვისებაც. დიახ, ეს რაოდენობის თანხებზეა საუბარი და რომელ კომპანიას ნიებს ეხება. დიახ, ეს კონკრეტული შემთხვევა ასფალტის სისქესთან დაკავშირებით ეხებოდა თამას პეტაშულს, ეს არის მესხეთ ავტოქსას დირექტორი, რომელიც იქნა პასუხისგებაში მიცემული და საბოლოოდ 200 მუხლით გამოუტანეს მას გამამტყუნებელი განაჩენი, ეს არის ყალბის საანგარიშგებო დოკუმენტის დამზადება. ანუ რას ედავებოდა გამოძიება თამას პეტაშულს, ეს არის ეგრეთ წოდებული 8 ქუჩის მოასფალტების საქმე, ეს იყო ტენდერი, რომელიც მოიგო მაშინ ეს ხებოდა როგორც მახსოვს 2013 წლის ტენდერი იყო ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ გამოცხადებული, რომელიც მოიგო შეპესი არალმა და შეპესი არალმა ქვეკონტრაქტორს გაუფორმა ხელშეკრულება მესხეთ ავტოგზას, რომელსაც უნდა დაეგო ეს ასფალტი, მან ნაკლები სისქის ასფალტი დააგო ამ გარკვეულ ქუჩებზე, თუმცა საანგარიშგებო დოკუმენტში სხვა რიცხვები ასახა. ამისთვის დადგა გამამტყუნებელი განაჩენი თამას პეტაშულთან მიმართებაში და ერთი მინდა ვახსენო, რომ სწორედ ამ კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი და 12% წილის მფლობელი გიორგი აღლემაშვილი გასული წლის აგვისტოში, გასული წლის საფხულში ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში დასაქმდა ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის პოზიციაზე. რაღაცნაირად რაღაცა მთელი ჯაჭვი ამ ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელების კომპანიების და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის ზაზა მელიქიძის და მერის შესყიდვებში შემიძლია გავიხსენო. ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ისეთ გადაწყვეტილება იკვეთება ქალაქის მერის მხრიდან, რაც თქვათ კითხვის ნიშნებს აჩენს ამ პირებთან მიმართებაში, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სწორედ ზაზა მელიქიძის მრჩეველი არის ინფრასტრუქტურის საკითხებში გელვასი გელაძე, რომლის კომპანიამაც შენებელი 2004-მა მხოლოდ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიიდან დაახლოებით 100,000 ლარზე მეტი მიიღო, აღარ ვლაპარაკობ იმ 4 მილიონ ლარს, რომელიც მის კომპანიას აქვს სახელმწიფო შესყიდვებით, ხო? და დროს ეს პირები ამბობენ, რომ არ არსებობს ინტერესთა კონფლიქტი. ცალსახად არსებობს ინტერესთა კონფლიქტი, იმიტომ რომ გელვასი გელაძე ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მრჩეველი ინფრასტრუქტურის საკითხებში რეალურად თვითონ ზედამხედველობდა იმ კომპანიას, რომელშიც ფლობდა 20% წილს სამშენებლო სამუშაოებს და თვითონ იბარებდა თავისი საკუთარი კომპანიის მიერ შესრულებულ სამუშაოებს. ის აცხადებდა, რომ არ ჰქონდა ინტერესთა კონფლიქტი, მაგრამ მას შემდეგ, რაც საერთაშორისო გამჭვირვალობამ გამოაქვეყნა კვლევა მისი კომპანიის შესახებ და სუსში გადაიგზავნა ეს მასალები, მან კომპანიის 20% წილი სხვა ადამიანს გადასცა და ის ახლა აღარ არის ამ კომპანიაში წილის მფლობელი. ნუ არ ვიცი თუ არაფერს ეს ფიქრობთ, რომ არის გადაწყვეტის პრობლემის გადაჭრის გზა, იმიტომ რომ არა, ბუნებრივია, ცალსახად სამართლებრივად სამართლებრივად გვარდება ყველაფერი, სამართლებრივ ჩარჩოში ექცევა ეს ყველაფერი. ნუ თუმცა ბუნებრივია, რომ ლობირების ამბავი ყოველთვის ეჭქვეშ იქნება, ხო, მსგავსი ტიპის შემთხვევებში, იმიტომ რომ რეალურად ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი კვლევა იყო ჩვენი მხრიდან გამოქვეყნებული, როცა საქმე
ეხებოდა და როდესაც ტენდერში გამარჯვებული კომპანიები იყო ბმაში ახალციხის მუნიციპალიტეტთან ზაზა მელიქიძესთან მერთან ზაზა მელიქიძესთან ეს იყო თვითონ მისი კომპანიები სადაც 9.5 მილიონ ლარზე იყო ლაპარაკი ეს იყო მისი ძმის კომპანია სადაც დაახლოებით 300.000 ლარი შეშყიდვებზე იყო ლაპარაკი ეს იყო მისი ძმის ცოლის კომპანია ინდივიდუალური მეწარმეა ეს ადამიანი და მასაც დაახლოებით ჰქონდა მიღებული ასევე 100 უკაცრავად თანხას დავა კონკრეტებს 300.000 ლარზე მეტი ეს ეხება გელვასიგელაძეს როგორც უკვე აღვნიშნეთ ეს ეხება ნოდარბალახაშვილს ხო აი ძალიან ბევრი ესე ვთქვათ კორუფციული ჯაჭვი გამოჩნდა და შეიკრა ზაზა მელიქიძის ესე ვთქვათ გარშემო და სწორედ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას უკავშირდება ერთ-ერთი გახმაურებული საქმე რომელზეც სამხრეთის კარიბჭეს არაერთი მასალა აქვს მომზადებული ეს არის ყოფილი მაღალჩინოსნის ქართული ოცნებიდან რა თქმა უნდა მამუკა მიქელაძის საქმე რომელიც აშენებდა კერად ააშენა ახლა უკვე ფუნქციონირებს ბენზინგასამართის სადგური ახალციხეში სამჯერ მიმართეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიას და ვეკითხებოდით რომ ჰქონდა თუ არა ნებართვა მამუკა მიქელაძეს იმ შენობის აშენების რომლის ნაწილიც უკვე აშენებული იყო ახალციხეში გზის პირზე რასაც თამუნა უჩიძესთან ერთად ცხადად ხედავდა ხო ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის შესაბამისი უწყების თანამშრომლები იგივე გნებავთ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის თუმცა აღარ როდესაც მესამეთ მიმართეთ ამ შეკითხვით მაშინ გითხრეს რომ რაღაცა 2 თუ 3 დღის წინ ჰქონდათ გაცემული ნებართვა და ამ ყველა შემთხვევაში მათი პასუხისგებლობა არ დამდგარა ხო ხო რა თქმა უნდა დიახ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მე როგორც ვიცი ამ შემთხვევით არც გამოძიება არ დაინტერესებულა და მინდა გითხრათ რომ გარდა იმისა რომ შენობების ნებართვა არ ქონდა მამუკა მიქელაძეს მას შენობა აშენებული ჰქონდა ყადაღა დადებულ მიწაზე და ამასთან ერთად სახელმწიფოს ბალანსი არსებულ ორ მიწაზე და ნუ მას შემდეგ რაც გახმაურდა ეს ამბავი და ამაზე ბევრი ვილაპარაკეთ ყველაფერი გაუპრავეს, მოკლედ სამართლებრივ ჩარჩოში მოუქციეს, კოვიდ პანდემიის დროს აუქციონზე გამოუტანეს ეს ამბავი და მოკლედ მიქელაძის ბიზნეს პარტნიორმა იყიდა ეს კონკრეტული მიწის ფართობები, ამიტომ იმის თქმა მინდა რომ როდესაც ბევრი ასეთი ამბავი იყრება ახალციხის მერიის გარშემო, აქ ცალსახად ბევრი შეკითხვა ჩნდება და ეჭვი. რა იმის გასახის კანონდარღვევებზე არ რეაგირება საკმაოდ ტენდენციური ხასიათი მიიღო ჩვენს რეგიონში. აი ვინ უნდა დაინტერესდეს აი პირველ რიგში რომ მოხდეს ამ ძალიან ბევრი საეჭო კითხვის ნიშანზე პასუხის გაცემა და იმ პირების პასუხისგებლობის წინაშე დაყენება ვინც ამ კორუფციულ სქემებში არის გარეული. დიახ, ცალსახად უნდა დაინტერესდეს საგამოძიებო უწყებები, შესაძლოა ეს იყოს სახელმწიფოს ანტიკორუფციული სამსახური, ეს იყოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური, უბრალოდ საქართველოს პროკურატურა, გარდა იმისა, რომ მათ აქვთ ვალდებულება ნებისმიერ გამოქვეყნებულ ამბავზე ჰქონდეთ რეაგირება, სადაც დანაშაულის შესაძლო ნიშნებზეა ლაპარაკი, ჩვენ დანაშაულის შესაძლო ნიშნებზე ვსაუბრობ და გადაჭრით ვერ ვიტყვით, რომ აქ არის ცალსახად დანაშაული, თუმცა მაგალითად, როდესაც ხედავთ დოკუმენტს ხელმოწერილს ხო, როდესაც ახლა რაღაცა ინტერესთა კონფლიქტია ხო, ცალსახად ხელსაწერენ რომ არ ვიმყოფები ინტერესთა კონფლიქტში, ახლა ეს გადაჭრით დარღვევაა ხო, ახლა აქ ეჭვებზე ხო, ფაქტები კიდე სხვა რამეა, ამით უნდა დაინტერესებენ ცალსახად საგამოძიებო უწყებები, გარდა იმისა რომ ქვეყნდება ეს ყველაფერი ჩვენს ვებგვერდზე და შემდგომ ბევრი მედია აშუქებს ამ ამბებს და ლაპარაკობენ ამაზე ხო, ჩვენ ყველა ასეთ შესაძლო დანაშაულებრივ სქემებზე გზავნით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში წერილებს, ვითხოვთ რეაგირებას, თუმცა ვერ ვიტყვი რომ ყველა შემთხვევაში რეაგირება მოხდა. ნუ მაგალითად ერთი რაც დიახ, ერთი რაც ყველასთვის ცალსახად ცნობილია, ეს არის ის რომ კონკრეტულად ზაზა მელიქიძესთან მიმართებაში დაწყებულია გამოძიება, ასევე დაინტერესებული იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური იგივე გელვასი გელაძის საქმით, უბრალოდ სხვა ფაქტებთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს, ისინი არ არიან ღია და გახსნილები იმისთვის, რომ დაუშვათ ამის შესახებ, მოკლედ მოგწერონ, გვიპასუხონ და ეს ფაქტები გაასაჯარონ. უბრალოდ, როდესაც ამ კვლევაზე ვმუშაობდი, აი ეს კვლევა, რომელიც გამოქვეყნდა, უბრალოდ ერთი შეკითხვა მიჩნდებოდა, გურამ ფარცახაშვილი, რომელსაც 33.400 ლარის მითვისება ედავებოდნენ სახელმწიფო
ბიუჯეტი და საგამოძიებო უწყებები 7 წელი ჰქონდა პატიმრობა მის ჯილი პირველი ინსტანციის სასამართლომ გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანა და მეორე ინსტანციის სასამართლოში თვითონ წავიდა უკვე საპროცესო გარიგებაზე და უბრალოდ აი ამ დროს მიჩნდება შეკითხვა რომ რატომ არ ხდება რეაგირება ზაზა მელიქიძესთან დაკავშირებით და დავაკონკრეტებ რატომ მიჩნდება შეკითხვა იმიტომ რომ გარდა საერთაშორისო გამჭვირვალობისა სახელმწიფო აუდიტმა ცალსახად თქვა რომ კონკრეტულად ზაზა მელიქიძის კომპანიისთვის 66000 ლარით მეტი გაიწერა სახელმწიფო ბიუჯეტიდან ესეც გამჭვირვალობის ნათქვამი ხომ არ არის არა რომელის მიმართაც შესაძლოა რაღაცა კრიტიკული დამოკიდებულება ჰქონდეს დავუშვათ რომელიმე საგამოძიებო უწყებას ხო სახელმწიფო აუდიტმა თქვა თუმცაღა ну არ ვიცი ხედავთ რომ არაფერი არ ხდება იმედია თუ გამოძიება ამ კონკრეტულ საქმეში რაღაცა კონკრეტული დანაშაულის ნიშნებს ვერ ნახავს ალბათ იმედია გამოვლენ და ამას მაინც იტყვიან საჯაროდ იმიტომ რომ მგონია რომ ინტერესი საკმაოდ მაღალია დიახ აი ჩვენ გადაცემაში ბოლოსკენ წავიყვა ან გეკითხოს დაგისვათ მაინტერესებს როგორც ვიცი თქვენ კვლევის შემდეგ გაიცით გარკვეული სახის რეკომენდაციები რომ მოხდეს საკანონმდებლო ჩარჯოს დახვეწა სახელმწიფო შეწყვეტების შესახებ კანონის განხრით აი რა ეხება თქვენი რეკომენდაცია? დიახ, ჩვენი რეკომენდაცია ეხება იმას, რომ სახელმწიფო შესყიდვების რეგულირების სფერო, რაც არის საერთაშორისო პრაქტიკა, ეს არ არის ნამდვილად საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა, რომ კორუფციისთვის ნასამართლები პირები ისევ ღებულობდნენ რაღაცა საკმაოდ დიდ და მსხვილ შესყიდვებს ბიუჯეტიდან, სახელმწიფო უწყებებიდან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა მოხდეს სასწრაფო ცვლილება შესყიდვების შესახებ კანონში და ასეთი ტიპის დარღვევებისთვის მსჯავრდებულ პირებს არ უნდა ჰქონდეთ სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის უფლება მანამდე მაინც ვიდრე არ გაქარწყლდება მათი ნასამართლეობა და ასევე უნდა ეკრძალებოდეთ სახელმწიფო შესყიდვებში გამარჯვებულ კომპანიებს რომ ქვეკონტრაქტორებად დაიქირაონ და ხელშეკრულება გაუფორმონ სწორედ ასეთ დანაშაულში მხილებულ პირებს ამას ეხებოდა ჩვენი რეკომენდაცია, ამას ამბობს საერთაშორისო პრაქტიკა, ევროპის საბჭოს რჩევაც ეს არის და ამიტომ თუ ამბობთ რომ მივდივართ ევროპისკენ, არ გვინდა კორუფცია, გვინდა რომ არ მოიპაროს მარტივად რო ვთქვათ ბიუჯეტის ფული არავინ, ეს კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას კანონმდებლობის თვალსაზრისით. მადლობა თამუნა, ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ საუბრობდით კორუფციისთვის ნასამართლები პირების სახელმწიფო შესყიდვებზე, რომელზე კვლევაც გამოაქვეყნა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ. ამ თემაზე სასაფრთხე ჩვენთან იმყოფებოდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კოორდინატორი სამცხე-ჯავახეთში თამუნა ოჩიძე. მადლობა ქალბატონ თამუნა. დიდი მადლობა. მშვიდობები თქვენს სმენელს და მაყურებელს. მადლობა ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ რომ დაგიბრუნდებით შემდეგ კვირას ახალი თემით. ნახვამდის.